გოგებაშვილის სკუჩაზე სისხლიანი გარჩევისას მოკლული თავდამსხმელი საბაგახოკია დღეს დაკრძალეს. ამ დრომდე უცნობია რა მოტივი ამოძრავებდა დანაშაულის ჩადენამდე. ფორმულამ საქმის მასალები მოიპოვა. ჩვენებებსა და მედიით გავრცელებულ კადრებს შორის განსხვავებებია. საქმეში არ ჩანს, რომ გიჩო მარგველაშვილს იარაღი ჰქონდა, თუმცა ადგილზე გადაღებულ კადრებში სავარაუდოდ სწორედ იარაღი უვარდება დაჭრილ მარგველაშვილს. ასევე საქმის მასალების მიხედვით მარგველაშვილმა გახოკიასთან ნაცნობობა იქვე შემთხვევის ადგილზე უარყო, არა და ჯერ კიდევ 20 წლის წინ სკოლელებს შორის კონფლიქტი იყო. დაკავებული პოლიციელი ჩვენებაშიც ირწმუნება, რომ საფრთხის განეიტრალების შემდეგ აღარ უსხვია. ემთხვევა თუ არა ეს ადგილზე გადაღებულ კადრებს? ფორმულა მომხდარის შესახებ კიდევ ერთ დაზარალებულს ესაუბრა უკრაინის მოქალაქემ, რომელსაც ბრმატყვია მოხდა, ჩვენება უკვე მისცა. ცნობისთვის გამოძიებას კვლავ არ დაუკითხავს თავად მარგველაშვილი. სალომე ბოკუჩავა გვეტყვის, რა ახალი დეტალებია საქმეში. მასალები, რომელიც ფორმულამ დღეს მოიპოვა, არის ვრცელი და მოცულობითი. საქმის მასალების მიხედვით კახა კამლაძე დღეს უკვე ბრალდებული ამტკიცებს, რომ ორმხრივის სროლის დროს სროლა თითქმის ერთდროულად გრძელდებოდა და მან შეწყვიტა თავდასხმა თავდამსხველზე მას შემდეგ, რაც ნახა, რომ საბა გახოკია ძირს დაეცა. თავად ვიდეო მტკიცებულებები კი, რომელიც ჯერ კიდევ გასულ კვირას გაასაჯაროა სატელეკომპანია ფორმულამ, ოდნავ განსხვავებულ სურათს გვაძლევს, რადგან ჩანს, რომ 7-წამიანის როლის შემდეგ საბა გახოკია ძირს ეცემა. 8 წამში კი ამ პერიოდში ის კარგავს გონებას და 8 წამში ისმის კიდევ ერთი გასროლის ხმა, რომელიც სავარაუდოდ სწორედ კახა კამლაძეს ეკუთვნის. მოხდა თუ არა საკონტროლო გასროლა, ეს ექსპერტებმა და გამომძიებლებმა უნდა დაადგინონ, თუმცა სამთქმის მასალების მიხედვით კამლაძე საწინააღმდეგოს ამტკიცებს. ის ასევე ამბობს, რომ გიჩო მარგველაშვილმა გონების დაკარგვამდე მას უთხრა, რომ არ იცნობს და თავდამსხმელ პიროვნებას, და ასევე საქმის მასალებით ირკვევა რომ გიჩო მარგველაშვილთან არ ქონდა ცეცხლსას როლი იარაღი. Мы просто стояли в очереди. Магазияში რიგში ვიდექი, ამ დროს ტყუია ფეხებში მომხდა. ფორმულამ 4 მაისს გოგებაშვილის ქუჩაზე მომხდარი შეიარაღებული თავდასხმის კიდევ ერთ დაზარალებულს მიაკვლია. ის უკრაინის მოქალაქე არტემ კრივოი-რუჩენკოა. დაშავებული კლინიკიდან უკვე გამოწერეს. ვერაზე მომხდარი ორმხრივის სროლის დროს ის ფეხში ბრმატყვით დაიჭრა. დაზარალებული იმ პანიკურ მდგომარეობას იხსენებს, რომელიც სუპერმარკეტ ნიკორაში შემთხვევის შემდეგ იყო. услышали какие-то ხმა გავიგე, შემდეგ იტკივილი ფეხის არეში ვიგრძენი, ბრმატყვია მომხდა. არ გამოვრიცხავ, რომ ანასხლეტი მომხდა, რადგან ჭრილობა მძიმე არისო. მაღაზიაში ადამიანები სიმშვიდეს ინარჩუნებდნენ, ნაწილმა პირველადი დახმარება გამიწია, თუმცა მახსოვს მოლარე ტიროდა. პოლიცია თვითმხილველებს ტერიტორია დაატოვებინა, დავჩით ჩვენ და მაღაზიის თანამშრომლები. 20 წუთი ველოდე სასტრაფოს, რადგან პირველი დაჭრილი მძიმედ იყო და კლინიკაში ჯერ მისი გადაყვანა მოხდა. 31 წლის მამაკაცის პირადი ნივთები და მოხვედრილი ტყუია ნივთმტკიცებულების სახით უკვე ამოღებულია. ის ჰოსპიტალში გამოკითხეს. მისი მონათხრობი კამერასთან დეტალურად ემთხვევა მის ჩვენებას, რომელიც ფორმულა მოიპოვა. საქმეში უკვე დევს ბრალდებული კახა კამლაძის ჩვენებაც, რომელიც წერს, რომ 1994 წლიდან ძალოვანი უწყების თანამშრომელია და გლოკი 17-ის ტიპის პისტოლეტით გადაადგილდებოდა. სწორედ ამ პისტოლეტის ტყვია მიმსხვერპლა 38 წლის თავდამსხმელის სიცოცხლეც. მე როგორც სამართალ დამცავს, მაქვს ვალდებულება დავიცვა ადამიანის სიცოცხლე, შეიქმნა მოქმედების ვალდებულება. იარაღი მიმართე პიროვნების დაკავების მიზნით და მოუწოდე შეჩერებულიყო. დაუძახებ ფრაზა: „სდეკ პოლიცია“. როგორც კი მან შემამჩნია, მარჯვენა ხელი წაიღო ქამრისკენ, რაც მე რეალურ საფრთხეთ აღვიქვი და დავიწყე გასროლა. 3-4 სროლის შემდეგ ეს მამაკაცი ისევ ფეხზე იდგა და პისტოლეტის ამოღება მოახერხა. და მე უფლა შეგზნება რომ ავაცილე. მან 1-2 ჯერ გაისროლა ჩემი მიმართულებით. ერთხელ გაისროლა დაცემის პროცესში და ერთხელ უკვე როცა დაეცა. ბოლო გასროლა თითქმის ერთდროულად მოხდა. როგორც კი მივხვდი, რომ საფრთხეს არ წარმოადგენდა, მის მიმართ აღარ მისროლია. კამლაძის ადვოკატი კვლავ ვერ საუბრობს მოტივზე, მაგრამ ამბობს, რომ ბრალდებულმა თავდამსხმელის მოგერიება სცადა. წინააღმდეგ შემთხვევაში საფრთხე მარგველაშვილსა და ირგვლივ მყოფ ყველა პირს ემუქრებოდა. სისხლის სამართლის საქმე, რომელსაც გავეცანი, შთაბი წილება დამჩა და დავწმუნდი საბოლოოდ უცოდად იმაში, რომ ეს იყო კახა მოქმედებ და აუცილებელი მოგერიების ფარგლებში.
Катши Ромелиц Шемтховидан Рамденими Цамшия Гадагебули Сакмис Эртадерти Бралдебули Кахак Амладец Час Из Шекребилептан Эртад Маргулашулс Пируэлас Дахмаребас Уцевс Амид Дастурдебаром Камладзес Шемтховис Адгилис Датовебас Арцдилопс Сакмис Масалебис Михедвит Ромелиц Формула Моиповам Ткицдебаром Камладзе Гичос Натесаус Ицавда Бизнесменс Момхтари Тават Камладзем Шиатробина Кахамо Михуа Сетрамес, Мусаховидан Шема Ухуя Мамакацма, Ромел Мацияракидан, Коулгуар, Габтхилебиза, Саубрис, Гареше, Эстрола, Гичус. Цирц Акселум, Гомарео Башим, Копсац, Эстрола. Амстролис параллелурат, Кахамо Иго, Мисияракидан, Стролел, Сдауд Захаром, Иго, Полиция, Лида, Гача, Ребулико, Тумца, Амиснац, Лотом, Стролел, Мамо Иго, Меуре, Иараги, Савараудот, Макарови, Та Кахас Мимартулебицац, Гайстрола, Орджен, Ансамчер. Кахамо Цестрола, Мисит Кмит Хутчер. Амчуэнэбис михэдвит Гичо Маргуалашулс арконда иярагим. Тумца гасул куирас формулас мер гавцелебули амкадребит каргат чансром. Маргуалашулс тавдасхмиздро савараудот джибидан ияраги увардеба. Сакмис масалэбис михэдвит меотхэ ияраги арпигурирэпс. Ис савараудот полициис мисламдэ гадамалэс. Формула масэвэ гаргуяро Маргуалашулма камладзэ сутхраром сайрто тарицнобда моклул сабага хокиас. Формула масэвэ моипова ресторан Лаверас директорис Лаша Доганадзис чуэнэбац. Ицарс ром каргат ицнобс Гичо Маргуалашулс радкан. Ташавебули ресторнис хширис тумария. Моцме адастурэпс ром Маргуалашули да Камладзе куэбис объектс шемтховамде рамденими саатит адрес тумробтнен. Маргуалашули даджрили иго рамденими адгилас матчорис пехис ареши. Воздиода сисхлида дазианебули конда цуэвеби. Мизган эрт метрши. Шенобис кутхэши ицва чемтвис уцноби мамакаци савараудот укве гардацвлили. Гичос уицноб ис чуэни бар ресторнис хширис тумария. Иги чуэнтан шемодис миси дацвис танамшомолтан эртат. Когебашулис кучазе момхтари сисхлиани тавдасхмис организатори да орумхривис ролис дрос моклулис сабага хокия дгэс дагрзалес. Амдромде арарсебопс официалури версия рам мотивит даэсха тавс копил танасколелс гиви и гиве Гичо Маргуалашулс. Цесхсас роли яраги дачрели дазаралебули Гичо Маргуалашули комматозурим дгомареобида нукве гамовида. Маграмас чуэнеба гамодзиебиствис чэд армиуция.